მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და დილის პროგნოზები. მინდა შემოგთავაზოთ დღეს ასეთ თემაზე ტაროს გაშლა. ეხლანდელი სიტუაცია და თქვენი ნაბიჯები. ტაროს რჩევა. სამი ვარიანტი. სამ ვარიანტად გავშლი. ესე იგი, ეხლანდელი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რა სიტუაციაში იმყოფებით და რამდენად სწორ ნაბიჯებს დგამთ აი ამ სიტუაციაში. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. პირველი ვარიანტისთვის ზოგადად სწრაფი პასუხი. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, სადაც საშუალება მოგეცემათ პირდაპირ ჩეთში დასვათ ერთი შეკითხვა ტაროსთან. ხო, ეხლა მიმდინარეობს, ესე იგი, ვიდეო ჩაწერა სამ ვარიანტად. ვეცდები რომ შეცდომების გარეშე ჩავწერო ეს ვიდეო და არ დამჭირდეს მონტაჟი. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს, თქვენს თვალწინ, როგორც პირდაპირ ჩართვაში ხდება ხოლმე. ესე იგი, ტარო გაიშლება სამ ვარიანტად ასეთ თემაზე. ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, თქვენი ნაბიჯები, რა ნაბიჯებს დგამთ. რამდენად სწორია ეს ნაბიჯები, თქვენი გადადგმული ნაბიჯები. ტაროს რჩევა, სამ ვარიანტად გაიშლება ტარო. სწრაფი პასუხი პირველი ვარიანტისთვის. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია როგორია, ვნახოთ აბა. პირველი ვარიანტისთვის თქვენ ხართ ძალიან სუფთასულის ადამიანი, ძალიან მიამიტი ადამიანი, ძალიან მიმდობი ადამიანი და ვნახოთ აბა ამ მიმდობ ადამიანს როგორი სიტუაცია აქვს ახლა ცხოვრებაში. ვნახოთ რა ხდება მის ცხოვრებაში. პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, ან შეიძლება მთლიანად მთელი ვარიანტი რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ისე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ. თანადა გავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება, მოწონება, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავს სიტუაციას ლენორმანი თქვენ ცხოვრებაში, ეხლანდელ სიტუაციას როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში ლენორმანი? ზოგადად ვსაუბრობ ყველაფერზე. ეხლანდელ სიტუაციას როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტისთვის გაშლა. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის. ეხლანდელი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში. როგორ ტყუდებით ჩემო კარგო, როგორ ტყუდებით, გონიათ რომ თქვენ აი ეს ურთიერთობა არის ძალიან სერიოზული, რომ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე სერიოზულად ფიქრობს. გინდათ გაჩვენოთ, აი ნახეთ ბედნიერება, რომელიც თქვენ გონიათ რომ ესე დაოჯახებით გაგრძელდება და დაოჯახებით დაგვირგვინდება. თქვენი პარტნიორი სულაც არ ფიქრობს მასე, სულაც არ არის მასე განწყობილი, რომ ეს ურთიერთობა აი ასეთნაირად განვითარდება. თქვენი პარტნიორი არის ძალიან მერყევი. ვერ გადაუწყვეტია როგორ იყოს ეს ურთიერთობა, გააგრძელოს თუ შეწყვიტოს. არის შეუმდგარი პიროვნება, არა მყარი პიროვნება. არ გააჩნია მას ღრმა გრძნობა თქვენს მიმართ. აი თქვენ ისევ
ესეთი მიამიტი გოგო ამოვიდა, როგორც დიდლა ნორმანში. ესეთი მიამიტი გოგონა, რომელსაც უყვარს სიცოცხლე, რომელსაც უხარია სიყვარული და რომელსაც უნდა, რომ უყვარდეს ადამიანი, მამაკაცი. ხო. აი აქ ჩანს ყვავილების თაიგული. ყვავილები, ანუ ეს მოგახსენებათ, ნახეთ, მოკრეფილი ყვავილებია, რომელიც დიდხანს არ ცოცხლობს. ბედნიერება სიხარული, რომელიც სამწუხაროდ ხანგრძლივობას მოკლებულია. მოდით ვნახოთ ახლა ტარო რას გირჩევთ თქვენ. ესე იგი, აქ გამოჩნდა პირადი ურთიერთობა, პირდაპირ, აი, პირადი ურთიერთობა გამოჩნდა. მოდით ტარო რას გირჩევთ თქვენ ამ ურთიერთობაში. რა ნაბიჯები უნდა გადადგათ? იქნებ სულაც საჭიროა, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ხო? იქნებ საჭიროა. ვნახოთ აბა რას გირჩევთ. მიმდინარეობს ვიდეო ჩაწერა, რომელიც აიტვირთება დღესვე. ესე იგი, რას გირჩევთ ტარო თქვენ? რას გირჩევთ? ურთიერთობა არის კარმული. ეს არის თქვენი გამოცდა ერთგვარი, სამყაროდან ეს არის თქვენი გამოცდა და ვნახოთ აბა როგორ ჩააბარებთ თქვენ ამ გამოცდას. ჩანს წერილი მიწერ-მოწერ ამ პიროვნებასთან და დახურული ინფორმაცია. ვნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენ ურთიერთობის განვითარებას ძალიან დიდი რაღაცა ეწინააღმდეგება. აბა მოდით ეს წინააღმდეგობა რასთან არის დაკავშირებული? ვისთან არის დაკავშირებული ეს წინააღმდეგობა? თქვენთან, თქვენ ორთან. ეს ადამიანი ვერ წყვეტს ამ ურთიერთობას. მოდით ნახოთ აბა. ეცეთ რა მაინტერესებს მე? მე მაინტერესებს ამ ეს პიროვნება თვითონ, ეს პიროვნება როგორია პირველი ვარიანტისთვის მაინტერესებს. რა არის ამის თანა, რომ ვერ გადაუწყვეტია ანიქით ანაქით, ხო, ურთიერთობა? აბა ვნახოთ. პიროვნება მაინტერესებს. კენი ჩაფიქრებული პიროვნება. შეიძლება ეს ინფორმაცია ყველაზე არეზონირდეს. მე ამის გარანტიას ვერ გაძლევთ, რამდენადაც ეს არის საჯარო ინფორმაცია, ეს ხომ არ არის პერსონალური. ეს არის საჯარო ინფორმაცია და ვიღაცაზე რეზონირდება და ვიღაცაზე არა. ასე რომ პრეტენზია ნუ გექნებათ შემოკარგო, რომ არა, ჩემზე არ რეზონირდა და ეს რა თქვი და რას სხვაგან ხარ და ვიცით რა არის. თუ თქვენ გინდათ პერსონალურად გაშლა, მაშინ პერსონალურად გავშალოთ. და თუ არა, და მაშინ მოусმინეთ საჯარო გაშლებს. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის მე მაინტერესებს ამ პიროვნების გაგება. ვინ არის ეს, რა პიროვნება? ნახოთ აბა. ნახოთ, იქნებ თქვენ არიცით, იქნებ თქვენ ბოლომდე არიცნობთ ამ პიროვნებას. ნახოთ. პიროვნება, რომელიც ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, რა გააკეთოს, რა ქნას. მაგრამ არის რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორები, ამ პიროვნების ხასიათი, რომელიც უშლის ხელს, რომ ამ ურთიერთობას შეძინოს უფრო მეტი სითბო, უფრო მეტი პოზიტივი. პრობლემა არის ამ პიროვნებაში. ხომ გესმით? პრობლემა არის ამ პიროვნებში. ყველაფერს აფუჭებს ეს მისი ხასიათი. მოდით ნახოთ აბა, ხომ არ არის მაგიური ზეგავლენის ქვეშ ეს პიროვნება? აბა ნახოთ. არა, ბუნებრივად არის ესეთი. უბრალოდ რაღაცა პრობლემები ჩანს, რაღაცა ფინანსური პრობლემები ჩანს, თავისი საკუთარი და ცოტა არ იყოს, აი ეს უფუჭებს ხასიათს და აი ამ განწყობას. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ტაროს კარტი ითხოვს კიდევ ინფორმაციის ამოღებას, ინფორმაციის გაგრძელებას, მაგრამ მე კიდევ ორი ვარიანტი მაქვს გასაშლელი. ეს არის საჯარო გაშლა. შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა,
და მირეკეთ WhatsApp-ზე, Viber-ზე, ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. მეორე ვარიანტისთვის. თქვენი არსებული სიტუაცია, როგორ ხედავს ლენორმანი? მეორე ვარიანტისთვის, თქვენ არსებულ სიტუაციას როგორ ხედავს ლენორმანი? რა სიტუაციასთან გიწევთ თქვენ შებრძოლება? რა ნაბიჯების გადადგმა გიწევთ? აბა ვნახოთ და რამდენად სწორ ნაბიჯებს დგანთ. აბა ვნახოთ. პირველი ვარიანტი პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით ამოვიდა ინფორმაცია. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი რასთან დაკავშირებით იქნება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს იყოს თქვენთვის. აბა ვნახოთ, აქაც პარტნიორთან ურთიერთობა ამოდის. პარტნიორთან ურთიერთობა. კი ბატონო, აქაც ვერ გადაუწყვეტია პიროვნებას, ვერ გადაუწყვეტია, ნახეთ, ვერ გადაუწყვეტია პიროვნებას, რა გააკეთოს, როგორ ესა როგორ მოიქცეს, თუმცა სტაბილურია ეს ურთიერთობა. თუმცა სტაბილურია, აბა ვნახოთ, შემდეგ განვაგრძოთ თქვენ ამ სიტუაციაში, აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები, მისი გრძნობები მეორე ვარიანტისთვის. ეს იგი მეორე ვარიანტიც არის პირადი ურთიერთობები. ეს იგი ძირითადად ადამიანებს აინტერესებს პირადი ურთიერთობები. როგორ არიან ადამიანები მონატრებულები სიყვარულს და ჰარმონიას, აი ამ საცეკვარულ ურთიერთობებში. აჰა, მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა ასეთი სიტუაცია. აქამდე ჩვენივრად მიდიოდა ყველაფერი ძალიან კარგად, მშვიდობიანად. მაგრამ რაღაცა ეს საფრთხე კი არა, და რაღაცა დაბრკოლება იქნება თქვენს ურთიერთობაში. თქვენ სტაბილურ ურთიერთობას რაღაცა აბრკოლებს. რაღაცა, აბა ვნახოთ. ნახოთ რა არის ეს. თქვენ სტაბილურ ურთიერთობას რა აბუჯებს და რა აყოვნებს. ნახოთ, შემოკარგება. რაღაცა ინფორმაციას იგებთ ვიღაცისგან, თუ შეიძლება ამ პიროვნებისგან იგებთ რაღაცა სწრაფ ინფორმაციას, რაც ძალიან უარყოფითად იმოქმედებს თქვენზე. მოდით ვნახოთ, აბა თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. მეორე ვარიანტს შლი, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცი რა, ეს ურთიერთობა კიდევ გაგრძელდება. გაგრძელდება და ხანისე იქნება და ხანასე. გრძელ პერიოდებზე ტაროს მე არ ვშლი, რამდენადაც რაც უფრო დიდ პერიოდებზე იშლება, მით უფრო დიდია არასწორი ინფორმაცია. ხო და აი ახლანდელი ეს თქვენი ურთიერთობა ჩანს აი ასე, ხან იქით არის და ხან აქეთ. მოდი თქვენი ნაბიჯები ვნახოთ, აბა ამ რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? რას გირჩევთ ტარო? მოდით აბა ჩვენს ლენორმანს შევეკითხოთ, დიდ ლენორმანს. რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენთვის. თქვენ თვითონვე მიხვდებით, რომელი ვარიანტიც უფრო ახლოს იქნება თქვენთან. თქვენ თვითონ მიხვდებით. აბა თქვენი ნაბიჯები ვნახოთ და დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან, აბა ვნახოთ. ახლა ნახეთ რა ხდება. ეს არის არკანი, რომელიც ნიშნავს თუ დარჩებით რაღაცისგან, უნდა რაღაცეებზე თვალი უნდა დახუჭოთ, რაღაცები უნდა შეიცვალოს ამ ურთიერთობაში, ან მეორე ვარიანტია, რომ საერთოდ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. გესმით? აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ან უნდა შეცვალოთ რაღაცა ამ ურთიერთობაში, იმისათვის რომ
სერიოზულ ურთიერთობად ჩამოყალიბდეს. გესმით? მაგის თქმა მინდა, სერიოზულ ურთიერთობად, თორე ხანისე და ხანასე დიდხანს გაგრძელდება. აი, რო იტყვენ თქვენს ნერვებზე იმოქმედებს, აი ეს ურთიერთობა. მე მგონი გასაგებად ავხსენი. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი და დაგვრჩა რამდენი წუთი? ხო, 15 წუთია ვსაუბრობთ. ხო, მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტისთვის, ესე იგი, იშლება ტარო მესამე ვარიანტისთვის ახლა თქვენი ეხლანდელი სიტუაცია და თქვენი ნაბიჯები. რა ნაბიჯები უნდა გადადგათ ტაროს რჩევა? მესამე ვარიანტისთვის. ტარო იშლება სამ ვარიანტად. ეს არის მესამე ვარიანტი. აბა ვნახოთ თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. რა სიტუაციაში იმყოფებით? ჩვენიერი, ბედნიერება, სამყაროსთან ახლოს ყოფნა. ვნახოთ აბა, ვნახოთ რას ნიშნავს ეს. ვნახოთ. რასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს? რასთან დაკავშირებით ამოვიდა თქვენი სიტუაცია? ბა თქვენ და ის სიტუაცია, რაშიც იმყოფებით. მესამე ვარიანტი იშლება. ნამდვილად განცდების პერიოდი გაქვთ, ნამდვილად განსასწრების პერიოდს გადიხართ თქვენ ახლა. ტკივილიანი პერიოდი, დეპრესიული პერიოდი გაქვთ, მაგრამ თქვენ ხართ პიროვნულად ძლიერი და ნუგეშინათ ყველაფერი კარგად იქნება. მოდით, რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში ახლა? რა მთავრდება? რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. ეს ხო ბუნებრივია, რაც მთავრდება, იქვე რაღაცა იწყება. ახალი, სხვა სახით. აი ნახეთ, ახალი ამბავი, ახალი სასიხარულო და ისეთი ამბავი, შეიძლება ეს ურთიერთობაც იყოს. რაღაცა სტაბილური იქნება, გესმით? სტაბილური და კარგი. აი რაღაცა ბედნიერების მომტანი, რაც ჯერ არ ვიცით. აი კიდევ წერილიც ამოვიდა და წაუკითხავი ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ ვიცით. აი რაღაც ძალიან კარგი, რაღაცა კარგი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ეხლა არის ძალიან დამძიმებული სიტუაცია თქვენთვის, ძალიან. ძალიან მტკივნეული, ძალიან დამძიმებული, ძალიან ცრემლიანი. და ეს ყველაფერი მთავრდება, კიდევ ვიმეორებ, და ამის მერე იწყება რაღაცა ძალიან კარგი ბედნიერება და კმაყოფილება თქვენი. აი ნახეთ, თაიგული თაიგულზე ამოდის. და მოდით აქვე აბა ვნახოთ ორაკულს, როგორი დიდ ორაკულს როგორი პასუხი ექნება, როგორი მომავალი გელოდებათ. თქვენი გადადგმული ნაბიჯები რამდენად მართალია, რამდენად სწორია თქვენი გადადგმული ნაბიჯები? აბა ვნახოთ რამდენად სწორ ნაბიჯებს დგამთ თქვენ. თქვენ ცოტა ინფორმაცია, როგორ ამბობენ ხოლმე, ენის ამყოლი. ცოტა ენის ამყოლი ხართ თქვენ. თქვენზე მოქმედებს ინფორმაცია, რაღაც ნებისმიერი ინფორმაცია, გააჩნია როგორ გეტყვით ადამიანი. გესმით? აი ადვილად შეიძლება წამოეგოთ თქვენ ანკესზე. ესეც თქვენ ამოხვედით რაღაცა სტაბილურ სიტუაციაში. ხო, ну ზოგადად მართლა კარგი ინფორმაცია ამოვიდა თქვენ. აი ნახეთ, სტაბილურობა და სიკეთე და სიხარული და პატარა ლენორმანში ხომ ძალიან კარგი ბედნიერება მორის პირდაპირ თქვენკენ. გაჩვენოთ? აი ნახეთ, ინფორმაციას იგებთ, რაღაც სასიხარულო ინფორმაციას და აი ბედნიერება, სიხარული, კმაყოფილება თქვენი. და თან სტაბილური იქნება. იცით, სტაბილური იქნება აი ეს, რაც გელით თქვენ და ეხლანდელი სიტუაცია ეს უნდა ამას გადალახავთ. გადალახავთ თქვენი მტკიცე ხასიათით. ხო, აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი შემოკარგებო. დღევანდელი დღის
დილის პროგნოზი არ ჰქონია. მოგაკელით დღეს ეს ინფორმაცია, რისთვისაც ბოდიშს გიხდით პრობლემების გამო. აი ესეთი იყო ჩვენ ჩემო კარგებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო, დღევანდელი ინფორმაცია და ჩვენ ვისაუბრეთ ეხლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციას გადიხართ, თქვენი ნაბიჯები, რა ნაბიჯებს დგამთ, რამდენად სწორია ეს ნაბიჯები თქვენთვის და ტაროს რჩევები. აი ჩემო კარგებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ვფიქრობ, რომ ამ ვიდეოს არ დასჭირდება მონტაჟი, რაც იყო ეს იყო, თქვენს თვალწინ ამოვიღე არკანები და რა ინფორმაცია წამოვიდა, აი ეს გითხარით. მინდა გისურვოთ ბედნიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებაზე დააწყაბეთ. ეს არის მადლიერება, რომელიც უნდა გამოხატოთ აუცილებლად ტაროს მიმართ. ეს მადლიერება არის საჭირო თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ კონკრეტულად აი იმ შეკითხვებზე პასუხებს ტაროდან. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.